გულისხმობ შორენა თეთრუაშვილს, პატრიარქის დივან რეფერანტს, რომელზეც თქვენ არაერთხელ გისაუბრიათ და მას ჩრდილოვან მართველს უწოდებთ. Რა გავლენები აქვს, მოდით მაშინ კიდევ ერთხელ ვისაუბროთ, რა გავლენები აქვს და საიდან ამ ქალბატონს ასეთი ძლიერი, რომ მას შეუძლია პატრიარქიც კი დაითანხმოს, რომ ქონების მართვის სამსახურის უფროსი არ შეუშვან სინოდის ხდომაზე იმისათვის, რომ მან ძალიან სერიოზული და მძიმე დასკვნა სამთვიანი კვლევისა წარადგინოს. აი მე ერთ საინტერესო ფაქტს გავიხსენებ და მაყურებლისთვის მიმინდვია ესეთი განსჯა, კომენტარი ამ ფაქტისა. ერთი წლის წინ ამერიკის შეერთებული შტატებიდან კათოლიკური ეკლესიის ერთ-ერთი მღვდელმთავარი ჩამოვიდა თხოვნით საპატრიარქოში სინოდის ხდომის წინადღეს. მზად იყო ადამიანმა თვითონ მეცნიერულ დონეზე შეისწავლა მართლმადიდებლობა, მზად იყო რუისურბნისის კრების თანახმად მიიღო მართლმადიდებლობა 2000 თავისი მრევლით. მზად იყვნენ სრული შთაფრით, ანუ ხელახლა მონათლის პრინციპით შემოერთებოდნენ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის იურისდიქციას. პატრიარქი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, პლუს მინიმუმ 10 მღვდელმთავარი. წინასწარ ულოცავს ამ ადამიანს, რომ ის ხვალ უკვე სინოდის ხდომაზე მიღებული გადაწყვეტილებით შემოუერთდება, გახდება მართლმადიდებელი თავისი მრევლით და შემოუერთდება იურისდიქციას საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისას. მეორე დღეს სინოდის ხდომაზე ამ ქალბატონის მონდომებით ჩაიშალა ეს პრობლემა, ეს საკითხი, წამოჭრილი საკითხი. უარი ითქვა ხმათა უმრავლესობით ამ საკითხის დადებითად გადაწყვეტისათვის და ორი თვის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს მღვდელმთავარი მთელი სამწყსო თავისი მრავალათასიანი შეუერთდა რუსეთის საპატრიარქოს იურისდიქციას. აი ეს ერთი ფაქტი საკმარისია, მე მგონი, მისი გავლენების შესაბამისად. შესაბამისად მე უფრო, პეტრე, პირველ რიგში რომ ვთქვა, ჩვენ ვხედავთ საბოლოოდ რამხელა გავლენა აქვს პატრიარქზე შორენა თეთრუაშვილს. მას აქვს უშუალოდ მასთან ურთიერთობა და მასზე აქვს ასეთი გავლენა, თუ მას აქვს გავლენა მღვდელმთავრებზე, რომლებიც შემდეგ ითანხმებენ პატრიარქს მსგავს გადაწყვეტილებებზე? ან უმრავლესობით იღებენ საბოლოოდ გადაწყვეტილებას სინოდის სხდომაზე? რა თქმა უნდა მას აქვს გავლენა მის გარემოცვაზე, მის მიერ შეკრებილ გუნზე და შექმნილ გარემოცვაზე, რომლებიც აი მისივე სიტყვებით რომ ვთქვათ, რამდენიმე სასულიერო პირს ეძახის ოქროს თევზს, მაგალითად, ანუ კარგად შემსრულებელს მისი დავალებისას. ყველა სულიერი სასულიერო პროტოპრესვიტერი, ქორეპისკოპოსი არსებული, ნუ რამდენიმე ადამიანი ჩამოთვლისაგან ცოტა უხერხულია ახლა დავკონკრეტდეთ. ქორეპისკოპოსი იაკობს გულისხმობ. თვითონ იციან ქორეპისკოპოსი თეოდორე პირველ რიგში, რომელიც აი ამ ფინანსურ საკითხებში ყველაზე მეტად არის ჩართული. დიახ. პროტოპრესვიტერი გიორგი, რომელიც აგრეთვე ერთ-ერთი ოქროს თევზია შორენა თეთრუაშვილის. ქორეპისკოპოსი იაკობი. დიახ. სამწუხაროდ. ნუ მე უფრო იაკობი არის ძალიან ესეთი პატრიოტი ადამიანი და მე ვფიქრობ, რომ შეთომაშია შესული და რაღაც პიროვნული ესე დაპირისპირებით ჩართულია ამ სამწუხაროდ ამ ქალბატონის მიერ დაწყებულ ინტრიგებში. ანუ არის მონაწილე, თანამონაწილე, უნებლიეთ ესე. ჩემი აზრი, ჩემი პირადი აზრია, რამე თუ ვიცი მისი გულისხმიერება, მისი სიყვარული სამშობლოს მიმართ, ეკლესიის მიმართ და მიმაჩნია, რომ ის ნებსით არის ჩართული. მოდით მე უფრო, პეტრე, აი ახლა სწორედ გადავიდეთ კონკრეტულ თემებზე, რომლებზეც ჩვენ საუბრობდით, რომლებზეც საუბარია წერილში და რომელზეც თქვენ თქვით, რომ თუ ღრმად ჩავყვებით, შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ის უმძიმესი სურათიც კი, რომელიც ამ დოკუმენტებიდან ჩანს, მხოლოდ 50% აღმოჩნდეს იმ პრობლემისა, რაც რეალურად არის ფინანსურად და ქონებრივად ეკლესიაში და საპატრიარქოში. ამ ქონებრივ ინტერესებში არის თუ არა ჩართული შორენა თეთრუაშვილი თავის, როგორც თქვენ თქვით და როგორც ის ამბობს, ოქროს თევზებთან ერთად? ნახულობენ თუ არა ისინი სარგებელს ამ ქონებებიდან? დიახ. იცით, რა დოზით ვინ ნახულობს სარგებელს, მე ამაზე არ შემიძლია დაკონკრეტება და ერთი რაც მე მომისმენია საკმაოდ დიდი ინფორმაციის მატარებელი ადამიანების მიმართ, რომ
საქართველოში ქალბატონი, რომელიც არ არის ბიზნესმენი და არ არის ბიზნესმენის მეუღლე და არის ყველაზე დიდი უძრავი ქონების მქონე და ყველაზე მდიდარი, ეს არის ხსენებული ქალბატონი.